წებს ამბულატორიული მომსახურებით. პრიორიტეტი: პაციენტისადმი პერსონალური მიდგომა, თითოეულ პაციენტს პირადი მენეჯერი. მომსახურების ღირებულება შეესაბამება სტატუსის მაღალ სტანდარტს. დამატებითი ინფორმაცია და წინასწარი ჩაწერა ტელეფონით 2-11-40-40. კლინიკა სტატუსი. შენ რომ დიდი იქნები, მე რომ აღარ ვიქნები, დამასიე ფიქრები, როგორც თოვლის ფიფქები. შენ რომ დიდი გახდები, შენ რომ აღარ დახვდები, სხვას რომ ვერას გავხდები, სულში ჩაგისახადები. Როცა შენ დაკავდები, როცა მე გავკავდები, ისე არ დავთავრდები, ისე არ დავამდები. იქედან არ გინათო, ხშირად განაძვირადო, მერე უფალ სიმას თქო, გადავიდცა ირმადო, გადავიდცა ირმადო. ხელზე ჩამოვიდი შენ სიყვარულს მძივადა, შენ სახელზე ძვირფასო თაში ვივლირამადა. შენ რომ დიდი იქნები, მე რომ აღარ ვიქნები, დამასიე ფიქრები, როგორც თოვლის ფიფქები, როგორც თოვლის. Shen rom tigi kenevi, mero magar vi kenevi, damasie pi kenevi, როგორც თოვლის ფიფქები, როგორც თოვლის ფიფქები. მე მგონი ყველას უდიდეს სიამოვნებას და რაღაცა თავის უკან გადაგდებას გურის ეს სიმღერა, ესეთი არაჩვეულებრივი ნამღერი ლაშა ღლონტის მამისა შენისა, ანი ყავს სტუმარი ღლონტი და მისი მეუღლე თორნიკე, რომლებიც ერთად იღებენ მონაწილეობას ჯგუფურად და ოჯახურად პროექტ მიმღერეში, რომლის პარტნიორებიც სწორედ ჩვენ გახლავართ რადიო იმედი, და მაქვს პატივი რომ დღეს თქვენთან ვისაუბრო ამ პროექტის შესახებ, ამ პროექტის ირგვლივ და არა მხოლოდ ამ პროექტის ირგვლივ. იცი რა, მოდი თორნიკეს მინდა ცოტა შორიდან მკითხო. აი შენი მუსიკალური მონაცემები საიდან იღებს თავის თორნიკე? ანი შემთხვევაში ყველაფერი გარკვეულია ყველასთვის და შენთან როგორ არის ეგ ამბავი? შენთან დედის მხრიდან. დედის მხარე? ხო, კი. ბეჩემი ბებია, ჩემი ბაბუა, ჩემი ყველა მღერიან. და ბებია ჩემი ოპერის მომღერალი იყო. ბაბუა ჩემი მსხეროდა ანსამბლში. და მოკიდან მოდის. აი ესეი შენი გენებიც კარგი მძაფრი გენები ყოფილა და ბავშვობიდანვე ბავშვობიდან სუვისმენდი, ოჯახის იყო, ხანს უფრა იყო, სიმღერები ყოველთვის იყო მოკლედ რა ჩემ ოჯახში და თუმცა რაღაცნაირად დარგი ფიქრია რომ ეს პროფესია უნდა ყოფილიყო შენი პროფესია და ეკონომისტობა არ შეეხო. მაგრამ ეს პროფესია სიათ არ უყურებდი სიმღერას, უფრო ჰობი და სიამოვნებდა, ან მეგობრებთან ერთად დავიწყეთ სკოლას რომ ვურჩით. გადავწყვიტეთ რომ გვესწავლა სიმღერა, ძალიან გვიყვარდა.
და შეგვიკეძლა ნიკოლოს კირვალიძე გახდა ჩვენი ხელმძღვანელი. ვახ. და ანსამბლით ჩამოვაყალიბეთ. ძალიან ჰერიო. ის ანსამბლი, რომელიც გუშინ გიმაგრებდა მხარს და ფონს და ხმას. ეს ნელ-ნელა ეტაპობრივად გავიარე ეს გზას, ეს სიმღერის. Ну, ани შემთხვევაში ეს ყველაფერი გარკვეულია და აი შვილებსაც მინდა გითხოთ, შეიმჩნევა რაიმე მსგავსი? თუ ადრეა. მე მეგონა რომ ძალიან ადრე იყო. მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ ძალიან ადრე დაგვიწყია თურმე სიმღერა. როდესაც ჩემი უფროსი შვილი იყო ძალიან პატარა, ყველაფერს ცდილობდა რომ აყოლოდა. მაგრამ ეხლა პატარამ საერთოდ გამაგია, იმიტომ რომ ერთი წლის არისო, ისე სუფთად დაიწყო სიმღერა, რომ მართლა მეც სულ ვაკვირდებოდი სანტე ჩემი შვილი რას იზამდა აბა ესეთ პატარა ასაკში და რო გითხრა რომ ესე ძალიან პატარა ასაკში რამე აღმოვაჩინე, ვერა, მაგრამ ну мере да мере мере да мере ხო აი უფრო შულზე უფრო მიუხედავთ იმისა რომ ყვებოდა რაღაც მეგონა რომ ისეთი კარგი სმენა შეიძლება და არ ქონოდა და მერე და მერე უფრო დაიხვეწა ასე რომ ვთქვათ და პატარა თავიდანვე ძალიან სმენი ძალიან ზუსტად მღერის აი მერე რას იზამს არ ხო აი ეს პატარა სამბავი ძალიან მაინტერესებს არ გვაქაუცლებათ რომ მათმაც უნდა იმღერონ თავური კარგი მსმენელები იყვნენ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მე ის მგონია რომ ეგ ყველაზე უმთავრესია ის რომ რაღაცა თუნდაც განტვირთვის საშუალება თქონდეს ის თუნდაც იმისთვის რომ კარგი შემფასებელი იყოს თუნდაც იმისთვის რომ აი ყველაზე მეტად გულს რომ დარდიან სიხარული მოაწובה ამის გამოხატვის საშუალება კონდეს ესეც საკმარისი აბსოლუტურად მაგრამ მთელი გულით მინდა რომ გისურვოთ ესე შთამომავლებშიც წარმატებები და ზუსტად ის ნამდვილი გენი და მთელი სიმღერა და ამბავი, იმიტომ რომ ეს უდიდესი სიამოვნება და იარაღია და კომფორტია. სამომავლო გეგმები ხომ არ გაქვთ რაიმე ერთობლივი? იმიტომ რომ ახსენეთ კიდეც რომ მსმენელის ამაყურებლებიო და მსმენელები ძალიან ბევრ წერილებს წერენ, წერილები რაღაცა ისე ვთქვი ძალიან. Ну შეტყობ ხომ რა მნიშვნელობა რა გზით მოვა წერილი? ალბათ ელოდებიან კიდეც. აბა გითხარი, გითხარი. ახლა მართლა ის ეტაპია რომ თამამად ვიტყვი რომ გვაქვს ლილიკონემ სადემ დაგვიწერა არაჩვეულებრივი სიმღერა რომ მოსაცავს ჩემი წინაკვირის სტუმარი იყო ჩემი გადასარევი ლილიკო ასევე და თუ ევგენიძესთან ერთად უნდა ვიმუშაოთ წლებია უკვე გეგმავთ და თუ ძალიან დიდი გულშემატკივარია ჩემი და სულ ყოველთვის გვერდით მიდგას და რაღაც ვერ მოვარხერხე ვერასდროს რომ გამაკეთებინა მის სიმღერას. რა კარგია ესეთი გულშემატკივრის ყოლა აუცილებლად გააქტიურდები არ ვიცი. საოცარი და ასევე ლილიკო, რა თქმა უნდა, ლილიკოც ძალიან დიდი გულშემატკივარია და მათთან ერთად აუცილებლად ვიმუშავებთ და შემოგთავაზებთ. ამ პროექტმა უფრო აგვიხილა თვალები და გაგვიხსნა გზა. რაღაც სტიმული მოგცა ერთგვარი, ხო? რაღაც განვითარდა ამ. და მე მგონი ყველა იქ მონაწილესთვის რაღაც, ну, ის ვინც აქ მოდის, ყველა რო იმას ყვება, რო ერთი დიდი ოჯახი ვართ და ეგ ჩანს კიდეც, მაყურებელი ნამდვილად ჩანს და ანუ ამაზე არ არის ლაპარაკი. შეიძლება ერთად უყურეთ გადაცემას, ტრადიციად ჩამოგვექცა უკვე, ერთად უყურებთ ერთობით და ძალიან შეგვიყვარდა ერთმანეთს. ძალიან კარგია, წარმატებები მინდა გისურვოთ და მინდა რომ აი სტარტი რომელიც ესე ოდნავ დაგიგვიანდათ, თუმცა რა თქმა უნდა არაფერი გვიანი არ არის და რაც ყველაზე მთავარია ხარისხიანად და კარგად გამოგდით დასაწყისიდანვე. მინდა რომ ბოლომდე მიყვეთ, წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა. წარმატებები უსურვოთ თქვენს დიდ ოჯახს, პროექტ მიმღერეს, რომელმაც რაღაცა აი თქვენნაირად ფიქრობ არიან კიდე რამდენიმე ოჯახი, რომელიც აი ესე სხვა კუთხით დაანახა აბსოლუტურად ქართულ მაყურებელს და მსმენელს და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ამ პროექტს. უღრმესი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ჩემი სტუმრები იყავით. უღრმესი მადლობა. მე კი არ ის დამჩენია მხოლოდ და მხოლოდ რომ მომდევნო ოთხშაბათს ისევ არტისტულად, ისევ FM-ზე შემოგიერთდეთ. თუ ვინ იქნება შემდეგ გისტომარი ამას აუცილებლად იმ დღეს გაიგებთ და მხოლოდ იმ დღეს. გემშვიდობებით, ნახვამდის. ნახვამდის.